Ვანის რაიონში სოფალ სანიესოულის მოსახლეობა კი შესაძლოა საძოვრების გარეშე დარჩეს. ადგილობრივების ინფორმაციით 50 ჰექტარი დაკვეთი უკანონოდ გაყიდეს და შესაძლოა ახალ მეპატრონეს რამდენიმე სოფლის საძოვრების გარეშე დატოვოს, როგორც მოსახლეობა აცხადებს. თუ კი მათ მოთხოვნებს ადგილობრივი ხელისუფლება და ახალი მეპატრონი არ გაითვალისწინებენ, მაშინ მესაკუთრესაც მიწის სარგებლობის უფლებას არ მისცემენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ პრობლემის შესახებ მათთვის უკვე ცნობილია და ამის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარესაც მიაწოდეს ინფორმაცია. გორღოთა შემოუხვევ საქონებს ამას აბერებს მთელი სოფელი და მთელი რაიონი. ახლავარზე მეტი საქონები აკანებალახობს. ესე იგი ამით სარგებლობას ჩვენ გვეხობ ესე. ბაქრაზე გეთხრა იმედი, რომ ასე ავანს სხვაგან მისცემთ ადგილსო და საძოვრის გარეშე არ დაგძოვებს ვაგი კისქვა, მაგრამ ერე ეს არ ჩანს. ეგ პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი როცა იყო, მაშინ დაისვა ეს საკითხი, არაერთხელ ტელევიზიითაც მოხნანახი. ვიცი რომ რამოდენიმე სასამართლოც არის გამართული ამასთან დაკავშირებით. მე ხო კომენტარს რამდენად კანონიერად მოხდა თუ არ მოხდა კანონიერად, ამაზე ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ სასამართლო განხილვის საგანია და შესაბამისად მე იურისტი ვარ და მე არ მივცემ თავს უფლებას, რომ სასამართლოზე მაღლა დავაყენო საკუთარი თავი.